დავით კაკაბაძის ნამუშევრების რეტროსპექტივა პარიზში 2014 წლის 17 სექტემბრიდან 2015 წლის 15 თებერვლამდე დავით კაკაბაძის ტილოები გამოიფინება. მანამდე კი მხატვრის 40-მდე ნამუშევარი წინანდლის ჭავჭავაძეების სახლ-მუზეუმში იხილეს. ხელოვნების ნიმუშები კაკაბაძეების ოჯახის კერძო კოლექციიდან იყო წარმოდგენილი. სანამ გაიხსნებოდეს ეს გამოფენა, რომელიც 5 თვის განმავლობაში იქნება პარიზში, ანუ მომავალი წლის თებერვლის ჩათვლით, მანამდე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ოჯახის წევრებთან ერთად დავით კაკაბაძესი, რომ აი წინანდალში შესანიშნავ სივრცეში მოგვეწყო მისი გამოფენის ნაწილი. ეს ჩვენი სახლ-მუზეუმიდან არის წამოღებული ეს 11 სურათი. აქ არის დაცული ეს იმერეთის საინტერესო პეიზაჟები, 4 ცალი, 34 წელს შექმნილი და პარიზის პერიოდში შექმნილი კუბისტური და აბსტრაქტული ნამუშევრები. ეს არის სილკნეტის და საქართველოს მთავრობის ერთობლივი პროექტი. ეს იწყება წინანდალში და გაგრძელდება დაახლოებით 2-3 თვე და ამის უკვე გაგრძელება ეს მოხდება უკვე პარიზში 15 სექტემბერს მაიოლის მუზეუმში, ეს არის ძალიან პრესტიჟული მუზეუმი საფრანგეთში, იქნება დავით კაკაბაძის 50 ტილოს გამოფენა.